ჩავარდა ტილისაგან. მე გვინიანთითებს ვუდებდი, მე ისე დაიწინა. ველესიანებს აფერე გამოსავალი უნდა ხარ. მომკლავს გული მე ხომ გიტდება თქვენ ბავშვი და მე იძახოს დედა შემოღმერს რომ ანგელოზები მიყავს თავის. უკრეხელობ მე თბილისის თოჯინების სახელმწიფო თეატრის დასი ამ შემთხვევაში ითავსებს ქოროს ფუნქციას, მთავარ როლზე მოწვეული მსახიობები პრინციპში თავიდანვე ასე ვთქვათ მიზანში მყავდა ამოღებული. მე ვთვლი რომ ანიკოც და ეკაც ამ ეტაპზე არიან იდეალური კანდიდატები, ვისაც მე შეიძლება და მე ვფიქრობ პირიქით ეხ ვერც წარმომიდგენია პრინციპში თავიდანვე ესე დავიწროებული მქონდა ეს წრე, ვერც წარმომიდგენია რომელიმე სხვა მსახიობი ამ როლზე, იმიტომ რომ ის ცქნაფა და ის ნინცო, რომლის სახეების ამ ორმა მსახიობმა შექმნა, არის ჩემთვის სრულიად მისაღები დამაკმაყოფილებელი, ოღონდ როცა ამყავს ამბობ ამოდიორ იქიდან რომ ეს ყველაფერი ჩემთვის ძალიან გულწრფელი, ანუ დამაჯერებელი. თვითონ ეს სპექტაკლი და ამბავი, რომელიც ამ სპექტაკლში ხდება, სრულიად არაჩვეულებრივი ორი მსახიობის მონაწილეობით, რომლების შემოქმედებასაც ასევე შემიძლია თამამთქვა, რომ საკმაოდ კარგად ვიცნობ და ძალიან მომწონს და ძალიან მაინტერესებს და მარტო მე არ მომწონს და მე არ მაინტერესებს, იმიტომ რომ იგივე ეკაც და იგივე ანიკოც არიან ალბათ დღეს ახალი თაობის მსახიობებში და არა მარტო ალბათ ახალი თაობის მსახიობებში გამორჩეული მოაზროვნე, გამორჩეულად მოაზროვნე და გამორჩეული რაღაც ემოციური, თქო რაღაც მუხტების და ენერგეტიკის მატარებელი მსახიობები, რომლებსაც შეუძლია როგორც კიდევ ერთხელ დავწმუნდი, აბსოლუტურად ყველაფრის გაკეთება. ყველა სახეში შესვლა და ამ სახეების თვალწინ, აი კონკრეტულად ერთ სპექტაკლში გარდაქმნა, გარდასახვა და აბსოლუტურ სხვა რეალობებში გადაყვანა. ცნა, მეც მართლა აღარაფერს წამოვიდა. ეს ლურჯია, ძალიან მომეწონა, დედა ჩემზე მახსოვს ასეთი. შენთვის სიურპრიზი მაქვს. ცენტრალურ ქუჩაზე გამოვედით. სიურპრიზი უეცრად გამომეორა. არ არის თან საქმე თან სიურპრიზს გაჩვენებ. კარგი, ოღონდ ერთი პირობი. ეს პირობა მე მითხარი. კაი, დამიხედა. არა. ჯერ მე გადავწვერი. მე ნიცომე სწრაფად, ნიცოს ცოტა გავაჭირი. გადაკეთისაგები ფრთხილად გავაგეთ და შევწვერი. ცოტა ხანი დაგჭირდა, სანამ სიბრელეს თვალ შევაჩვევით. თვითონ ეს ახალი ფორმას, ხო, როდესაც მე ვამბობ, რასაც ვამბობ, რომ აი რეჟისურაში ჩდება ახალი რაღაც ხელწერის, ახალი სტილის თუ ახალი ფორმების, ასე ვთქვათ, გამაერთიანებელი რაღაც ხელოვნების ნიმუშები, თქო უნდა ამ ყველაფერი მსახიობისგანაც მოითხოვს, რომ მოერგონ აი ამ ახალ ფორმებს, არა საუკეთესო გაგებით კლასიკურ, აკადემიურ და უშუალოდ სტილისტიკას, რაც ასევე დღეს რჩება და ამის გარეშე ალბათ შეუძლებელია თეატრის არსებობას და განვითარებას, მაგრამ აი სწორედ იმ რაღაც ახალ ხერხებს, რომელიც ალბათ მათ თვითონ უწევთ რეჟისორთან ერთად რაღაცა ძიება და რაღაც, ასე ვთქვათ, ბოლო წერტილამდე მისვლა, ხო? თუმცა ეს ბოლო წერტილი კაცმაც ის რა არის, იმიტომ რომ თეატრი მაინც სოციალია და თუ დღეს ერთ სპექტაკლში ეს არის ბოლო წერტილი, მეორე სპექტაკლში რაღაცა სხვა რაღაცა შეიძლება აღმოჩნდეს, ხო, თუ როგორ წავა მოქმედება. სულ ამბობ მსახიობებთან, რომ ჩემთვის თეატრში არ არსებობს კარგი შესრულება, ცუდი შესრულება არსებობს, ან დამაჯერებელი შესრულება, ან ყალბი შესრულება. მე ვთვლი, რომ ანიკოც და ეკაც ამ როლზე ისევე როგორც ქოროს გამძღოლი ქალი არიან კარგები, ანუ დამაჯერებლები. ნებისმიერი ვთქვათ, რაც ექსპერიმენტული ყოფილა რაღაცა ახალი ჩემთვის, ყველა საინტერესოა თავისთავად. ზოგი უფრო რთული, ზოგი ნაკლებად ვთქვათ, ამ შემთხვევაში რაც შემიძლია რომ ვთქვა, ალბათ ის არის ყველაზე მთავარი ჩემთვის.
მეტნაკლებად სხვებთან შედარებით, ანუ ცუდი თამაშს არ ვამბობ, მაგრამ ცუდი გაგებით ყველაზე ნაკლებად მიწევს თითქოს აქ. რაღაცნაირად იმდენად ჩემია პრინციპში. რომ მგონია რომ ჩვეულებრივ მე ვარ ან ჩემია ყველაფერი და რაღაცნაირად მეტად მქონდა როგორც გარვიცეს მუშაობის პროცესში ვერც ხვდებოდი თითქოს სულ მეგონა რომ რაღაცა აკლდა ეხლაც მაქვს შეგრძნება იმიტომ რომ თავარი გურამ სულ გვეუბნებოდა და რა ვიცი მართალია თავარი რაც არის აქ ალბათ ყველგან თავარია მაგრამ აქ ყველაზე მეტად ჩემთვის რომ არ მოვიტყო იყო გულწრფელი და თუ აზრით მიყვები ამას და არ არის რთული ამის კეთება იმდენად ახლოს არის თემაც, სათქმელიც, რა ვიცი, მეტნაკლებად ისევე მტკივა როგორც ცქნაფას აქ. და ამიტომ აი ამითია ყველაზე მეტად გამორჩეული ჩემთვის. უთხრათ, მაგრამ რა გონია გააკეთებს? რა ვიცი. ხერხი მიცხოვრებს იმან უნდა დამარხოს. მაციგარი მაგ ხელთან არ ამარცხებს. აი ხსახლებს სულ ცარიელია და სულითაც აღარ ამიწუხდება. წამორა ხოთი. ხავშარა. შარავია მარცხებს. მომაც მარცხებს. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა ტექნიკური სირთულეები არსებობს, ალბათ კარგიც არის ეს ტექნიკური სირთულეები, იმიტომ რომ არ იქნებოდა მარტივი იქ ცხოვრება 13 წლის გოგოებისთვის კონფლიქტის ზონაში. რა თქმა უნდა, ანუ ეს ყველაფერი მოქმედებს და გარკვეულწილად ატმოსფეროსაც ქმნის, ან როგორც მაყურებელზე ალბათ მოქმედებს ჩვენზეც. უბრალოდ ახლა ესე რომ გითხრათ რომ გრძნობ ვერა, იმიტომ რომ რეპეტიციებიც აქ გქონდა და აქ შეიქმნა ყველაფერი საერთოდ და შესაბამისად რეპეტიციების პერიოდში უფრო რთულიც იყო, ხმაური იყო მშენებლობის გამო და გვიწევდა რთულ პირობებში მუშაობა, თუმცა მე ვფიქრობ რომ რა თქმა უნდა ეს პირიქით ამან პოზიტიური შედეგი გამოიღო საბოლოო ჯამში სპექტაკლისთვის და არის ხო რაღაცა ამ ტრის სუნს და თვითონ ტვერს და რაღაც აი დანგრეულ გარემოს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ალბათ. არ ვიცი, პირიქით ვცდილობ, რომ რაც შეიძლება მსუბუქად მივუდგე მე თვითონ და იყოს მსუბუქი ჩემთვის გასაკეთებლად და სათამაშოდ და გავერთო ამითი და ანუ უფრო ბედნიერების განცდისკენ წავიდე, ვიდრე დრამისკენ და ტრაგიზმისკენ უფრო სწორად. რა ვთქვა. არ ვიცი, პირიქით მე არ ვთქვა, მიყვარს ეს სცენა, ყველა სცენა რაღაცის მატარებელი არის, აი არც ერთი წამი არ არის, სადაც რაღაცა ეს ამ ვითომ სიმსუბუქესთან შეფარული არ არის ძალიან დიდი სიმძიმე და თამაშის თვალსაზრისითაც სულ ვცდილობდი რეპეტიციებზეც და ეხლაც აი ყოველ სპექტაკლზე სულ ვცდილობ მოვსინჯო აი ეს დოზა სიმსუბუქის სადამდე შემიძლია წავიდე. იმიტომ რომ ეგ არის საინტერესო ზუსტად აი ამ უმძიმესი ამბის ძალიან მსუბუქად და ჰაეროვნად და ვარდისფრად მოყოლა და როგორც მსახიობისთვის საინტერესოა ამის კეთება ძალიან აი რამდენად ღრმად შეგიძლია შეხვიდე ამაში საინტერესოა და თან ცოტა საშიშიც არის ალბათ იმიტომ რომ ზღვარს არ უნდა გადახვიდე ისეთი საფრთხილო მომენტია და სულ აი მაგის მოსინჯვაში ვარ და აქაც ეს სცენაც შესაბამისად მუსიკაც მეხმარება ამაში და თვითონ ეს გმირი ეს პერსონაჟი ვიზუალურად როგორიც არის და რაღაც მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ ხელით გაკეთებულია, ჩვენი მეგობრის გაკეთებულია და ჩემი მეგობარია. არა მართლა აი რაღაცა სახელიც კი დავარქვი. მიცო მიყვირა, არანორმალური ხმით იყვირა. რა
ნახე. დაგმართზე დავეშვი. ხექსი თვითონ და მისი ლურჯიკა და სუნი უფრო და უფრო ძაფრად იბრძნებოდა. ჟანრისთვის დამახასიათებელია, რაც უფრო შორს მიდიხარ, აი გარეთ გადიხარ, რაც უფრო განპირობებული და რაც უფრო პირობით საკეთებ, აი ამ თვალსაზრისით, რაც უფრო შორს მიდიხარ, პირიქით უფრო გეხმარება, ანუ ამ ბავში კიდე უფრო ღრმად ჩადიხარ და შენთვის უფრო ნათელი ხდება ყველაფერი, შეგრძნების დონეზეც კი, აი ვთქვათ, ის ხევის სცენა, რომელშიც გარეთ გავდივართ. აქ რო გვეთამაშა არ იქნებოდა ისეთი ნამდვილი და ჩემთვისაც პირადად ალბათ, ну არ ვიცი ხა შეიძლება გაკეთებულიყო რაღაცნაირად, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ იდეალური ვერსია არის ეს ამ სცენის, იმიტომ რომ მოქმედებს ძალიან, ანუ თვითონ ის გზა, რომელსაც გავდივართ, რომ მივრბივართ, ამოვრბივართ, ფიზიკურადაც ვიღლებით, ანუ ფიზიკის დონეზეც კი ვგრძნობთ, რა მდგომარეობაში შეიძლებოდა ყოფილიყვნენ ეს გოგოები და აქაური გარემოც გვეხმარება ამაში ძალიან და შეხედე იცოდი სახეზე აიფარე ხელები მე წამშვები ფარე ხელები იყო ცხვირზე ფუ მე ვთქვი ეს თეთრი რა არ ვიცი ალბათ ტვინი ვარწევ ხო მე ცოტა უფრო ახლოს მივედი არ არის ჩვენიანი მე ვთქვი რა იცი იცომ უკან დაიხია აუ რამდენი ბუზია რა ვიცი ფორმაზე შეხედე ხო იმათიანია მაგიტომაც არის დაუმარხავი წამორა წამო დაუმარხავი რო მე რა ვქნა მე დავუმარხავ ჩემთვის პირადად ეს ძალიან საინტერესო ხერხია საერთოდ ზოგადად, იმიტომ რომ მეტ თავისუფლებას გაძლევს თამაშის თვალსაზრისით და უფრო მეტი სივრცე გაქვს და უფრო მეტადაც იჯერებ. არ ვიცი ეს როგორ ხდება, რაღაც ერთგვარი კონტრაპუნქტია ესეც რა, მაგრამ რაც უფრო რაღაცა ისე აკეთებ, უფრო მეტად იღვიძებს შენში ის, აი მე ვფიქრობ ზუსტი ემოციები და განცდები, რაც იმ სცენისთვის არის საჭირო და ამ თვალსაზრისითაც ძალიან საინტერესოა. დაგიძა მაგათი შენ აფიქრო, ძალიან მეხოლა მაგათასავი, ძალიან მეხოლა. ავანტყოფია, მეხმერთა. ავანტყოფია. ხეში ვიყოლე. რასაჩე იყოს, ხელი გავუშვი. ხელი გაციე, გოგო. მე ემოციურად ვთქვათ, რომელიც არის ჩემთვის ყველაზე ისეთი ერთ-ერთი, ხო არ ვიცი, შეიძლება მაყურებლისთვის სხვანაირად არის, მაგრამ ჩემთვის ალბათ კნუტის სცენა ერთ-ერთი ყველაზე ემოციურია, არ ვიცი ხა, რამდენად თავიდანაც და ბოლოც, აი რომ ვთქვავ, რომ მითხრას ეს და ალბათ დედის. ეს ორი. ალერგია აქვს ნახე. ნახე რა ხასხას. წინაღა დავარჩი. შეხედე რა წავს მე ჩობოდა. დედა თქვა. წინაღა დედიკო. ასე ხელებში მე ჩობოდა დედიკო. შეხედე. მუდედა. მოკლედ ცოცხალს უნდავს. მუდედა. გაიგეძებს და ტირის დაიწყებს და რაღაცა მისული. ეხო დედიკო რაღაცა მისული. თუ თამაშს ისროლი. ორივე სოისროლი. აიგო. მოდერხები იმან. ოჰო. ასე კიდია მთელი დღე. თითოეული ჩემი თაობის თითოეული ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაში ეს ყოველთვის არის, იმიტომ რომ ჩვენც სულ ომში გავიზარდეთ. მე რაც მახსოვს, იყო სულ პატარობიდან ერთი ომი, მეორე ომი, მანამდე ისა, მერე ომი, მერე არეულობა, მერე ისა, მერე რევოლუცია, მერე ანუ სულ ეს რაღაცა არეულობა, დაულაგებელი ქვეყანა, სულ საომარი მდგომარეობა, სულ რომ მზადხარ, სულ რომ კი ახლა მაგალითად აგვისტოს ომის დროს უკვე დიდი ვიყავი, მაგრამ და შოკის მომგვრელი იყო, თუმცა მივხვდი, რომ რაღაცნაირად იმუნიტეტი გვაქვს უკვე ამის, მზად ვართ ამ ყველაფრისთვის. ომი ჩვენთვის არის ცოტა 90-იანებს, რომ ცოტა ღიმილით და მონატრებით და ნოსტალგიით ვიხსენებთ, აი ასე არის და
ეს გამოიხატება აბსოლუტურად ყველაფერში. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თაობას აქვს ძალიან ბევრი პრობლემა, იმიტომ რომ მართლა გავიზარდეთ ომში, გავიზარდეთ სიბნელეში. მე რო ვიყავი პატარა გოგო, კინოთეატრი არ არსებობდა, პირველად კინოში წავედი 17 წლის რო ვიყავი. ანუ არ ხდებოდა ტელევიზორში ორი არხი გქონდა და ისიც შუქი არასოდეს არ ქონდა. შესაბამისად, ანუ ეს ნამდვილ ცხოვრებას, რასაც მოზარდი როგორც უნდა ცხოვრობდეს, ამასთან ჩვენ შეხება არ გქონია. რა, გოგო, პლეიერი თავისი დისკებით. ეთქობა იმას ვერ დაინახეს, არ წაუღიათ. უკრავს კიდეც. ახ, თოვარებული. დისკები, მებრი დისკები რა მაგარია. ცოტა დავუწიე. გათვლა შეიძლება დავუწიე. ძალიან, ძალიან. ბავშვისთვის კიდე რაღაცა სხვა მომენტია. ერთია, სულ ფიქრობ, რომ კარგია, რომ დაემთხვა უფრო ჩემს პატარაობას, ვიდრე ვთქვათ 18-19, აი ამ დროს აღარ იყო ეს ქაოსი და უფრო ჩემი მშობლები მეწოდებიან იმ დროს, იმიტომ რომ იმათ მეტი პასუხისმგებლობები ჰქონდათ, მაგრამ ჩემთვის კი, რა თქმა უნდა, მაინც კარგი იყო, რომ ახსენდება ესე, მაგრამ რაღაცა ცოტა შავბნელ იმასთან ასოცირდება პერიოდთან და აი ესე მახსოვს უფრო ემოციების დონეზე, იქ მახსოვს სამოქალაქო ომის დროს ტყუების ხმა, რაც მთავარია ჩვენ ცენტრში ვცხოვრობდით და ეს შუშები ჩალეწილი, მე ცოტა ხანი გავევიდეთ. ну მოკლედ არ მახსოვს ხა კარგად მახსოვს თქო მახსოვს აი ზუსტად როგორც აქ ხდება რაღაცა ჩვენი თქვა ჩემ ბიძაშვილთან ვცხოვრობდი და იქ ჩვენ თვითონ რომ ვიგონებდით რაღაცებს ესენი კარგად მახსოვს მახსოვს რომ ახალ წელს არ გქონდა არაფერი და რაღაცა სათამაშოებით გქონდა გაკეთებული ვითომ სუფრა ძალიან ლამაზად მახსოვს და ვგიჟდებოდი იმ დროს ისე მომწონდა ეხლა რომ ვფიქრობ ანუ ნამცხვარი უნდა და ჩვენ მშობლებს რომ გამოეცხოთ და კარაქს ვერ შოულობდნენ. არაფერი არ გქონდა, მაგრამ მართლა ყველაფერი გქონდა იმ ორს. აი რაც თქვათ აქ აქვთ ამათ. მაგრამ ნუ იმის გარეთ ეხლა რომ ესე არ ჩაივლის, რა თუნდა ამას. ცნაყ დაიცადე. ნიცო კალათის ფსკერი ააძრო. რიფში ჩაიდო. სოკოძიშ დაკარა. ფეხით მიყარ მოყარა. ამას ღორი შეჭამს. კალათი ითქე დააგდო. რავიც რა შეჭამს. ჩემთვის ეს სიტუაცია ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მტკივნეულია, იმიტომაც ძალიან დიდი ინტერესით დავთანხმდი წავიკითხე თუ არა და გურამმა შემომთავაზა თუ არა, იმიტომ რომ მე სულ ვამბობ, რომ თუ კი რამე პრობლემები არის ჩვენ თაობაში, აი ესე ცოტა ისე მასიურად რო აიღო. ყველაფერი არის მაქედან გამომდინარე. ეხლაც, ხა 22 წლის ვარ. სულ მაქვს შეგრძნება, აი რა დატოვა ხო ყველაზე მეტად იმ ბავშვობამ და რაღაც სიმძიმემ. ჩემში ეს დატოვა, რომ არ ვარ უხეშად ნათქვამი ვარ, არ ვარ თითქოს გაზრდილი, აი ჩამოყალიბებული, როგორც უნდა იყო, რაღაც პასუხისმგებლობებს უძლებდე, ბევრი სისუსტეებია ძალიან, რომელიც მოყვება ბავშვობიდან და მე გიწევს რაღაცაებთან ჭიდაობა, რისთვისაც მზად არ ხარ. ვერ მომზადდი თუ რა ვიცი, როგორ უნდა ვთქვა. ჩვენს ცნობიერებაში არ ვართ ის თაობა, რომლებსაც შეგვიძლია ვიყოთ წარმატებულები, რომლებსაც გვაქვს არ გვჯერა ჩვენი თავის, იმიტომ რომ ეს ჩვენი ბრალი კი არ არის და არც მშობლების ბრალი არ არის, გავიზარდეთ სიბნელეში და ნავთის სუნში სამწუხაროდ და ეს თან ჩვენთვის ბავშვობა არის და ბედნიერი ბავშვობა და მე ვფიქრობ, რომ კი, კარგია რომ ამზე აღარ ვიფიქროთ და წინ ვიყუროთ, თუმცა ამის ესე ამაზე თვალის დახუჭვა არ არის კარგი და ეს აუცილებლად კარგად გასაცნობიერებელია და ამაზე კარგად დაფიქრება გვმართებს იმისთვის, რომ ეს პრობლემები რაც გვაქვს ფსიქიკაში ბავშვობიდან მოყოლებული, რომ გადაილახოს და არ შეიძლება ეს ერთი ხელის მოსმით გუშინ წინ იყო და მოდი აღარ ვიფიქროთ. კარგია, რა თქმა უნდა, რომ არ ვიფიქროთ, თუმცა იმისთვის, რომ წინ წავიდეთ და უფრო მომავლისკენ უკეთესად გავიხედოთ, ვფიქრობ, რომ აუცილებელია კარგად ამის გაანალიზება და მით უმეტეს გოგოებისთვის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ბიჭებისთვისაც რთული პერიოდი იყო და შეიძლება ესე ერთი შეხედვით უფრო რთულიც, თუმცა მე მგონია, რომ ჩვენ გოგოებსაც ძალიან გვიჭირდა და დღემდე მოყვება ეს. მე მგონია, რომ ამის კვალი გვატყვია ყველას თითოეულ ჩვენგანს და ამ თვალსაზრისითაც ძალიან საინტერესო არის ჩემთვისაც და ვფიქრობ, რომ მაყურებლისთვისაც. შეიძლება ვთქვა ის, რომ ვთქვათ ესე 13 წლის გოგონებს, განსაკუთრებით გოგონებს, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში მაინც მე მგონია, რომ დგას ეს პრობლემათან ძალიან ისე
სერიოზულად. გოგონებს მინდა ვუთხრა, რომ არა საფერი არ მინდა რომ ვუთხრა, ჩემ თავს მინდა ვუთხრა და ალბათ ჩემ შვილს ვეტყვი ოდესმე და ბევრი ეტყვის, დედები ეტყვიან შვილებს, რომ გოგონები ძალიან ბანალურია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არანაკლებ ძლიერები ვართ და რაც მთავარია, ხშირად მგონია ხოლმე, ესეც არ შეიძლება, რა თქმა უნდა, მაგრამ რომ ბევრად უფრო სიღრმეებში შეგვიძლია ძრომიალი, ხშირად, იმიტომ რომ უფრო ბევრ წვრილმანებზე ვამახვილებთ ყურადღებას და რა ვიცი. მამაკაცებსაც მაგეთკენ მოვუწოდებდი, რომ ეს რაღაცა ესეც თვლიან ზოგჯერ რომ წვრილმანია და არაფერი არ არის, ზუსტად ის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ის არ უნდა გამორჩეთ ხოლმე. მესრიანიცო ესენი. აქეთ მოდიან. რატომ არ მითხარი დაღლი რომ მყავდათ? რატომ არ იცოდი? ვინმე მეგონები და მესრიანის եղებს ეს ძაღლი. მესრიანიცო ესენი. მე ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ გურამს ვეუბნებოდი, რომ რა იქნება და მეუბნებოდა, რომ აქამდე უნდა მივიდეთ და პრინციპში ესეც გამოვიდა. ზოგადად ეს დამოკიდებულია ხოლმე ძირითადად, ხო არის რომ ზოგჯერ უკეთ გამოდის ეს სცენა, ზოგჯერ ნაკლებად შეიძლება მაყურებელმა იგრძნოს, შეიძლება ვერ, მაგრამ მსახიობი ყოველთვის გრძნობს ამას. პროცესს აქვს იქამდე მნიშვნელობა. თუ პროცესი სწორად მიდის, მაშინ მეტნაკლებად ისიც მიყვება. და ამიტომ ამაზე მუშაობა ალბათ ეს წინა თავებია ყველაფერი ეს. და ეს ნამუშევარი მე გამოდის ეს გათვლა. მე ხო ჩიდი ვარ. ბიცილო, შროშანო გრიტინო, ალხო, მალხო, ჩიტმაგნახოს, შენი ფესვი, ფესმანდური, სიკოჭორი, კალმახური, ამფეობდა, გაიფეცი, იცილო, შროშანო გრიტინო, ალხო, მალხო, ჩიტმაგნახოს, შენი ფესვი, ფესმანდური, სიკოჭორი, კალმახური, ამფეობდა, გაიფეცი, იცილო. ძალიან ბევრი ვიფიქრეთ მე და გურამმა, როგორ შეიძლება რომ ეს სცენა გაკეთებულიყო იმისთვის, რომ ამ თლიან სურათში ჩაწერილი ყოფილიყო და თან ფინალია და მე პირადად არ ვიცი როგორ გურამს, მაგრამ მე პირადად აი რომ წავიკითხე მაშინვე პირველი რაც ვუთხარი, რომ ამ ფინალური სცენის ძალიან მეშინია თქო, რომ ნუ რთული მოსაფიქრებელი იყო და ეხა ეს თვითონ ფიზიკური ეს დისკომფორტი რაც არის მე მგონია რომ ეს ხალი არ იქნებოდა მთლად კომფორტულ მდგომარეობაში იქ მანქანაში 20 წლის შემდეგ იმ ველზე, როდესაც ანუ გამოაღწია და მე 20 წელი იქ არ ყოფილა და უცებ იმ ადგილას აღმოჩნდა. შესაბამისად, ახლა ეს კონკრეტულად ზურგის და წელის დისკომფორტია თუ შინაგანი ემოციურ მორალური დისკომფორტია და ყველაზე მეტად მეშინოდა რომ აი პათეტიურისკენ არ წასულიყო. არ ვიცი, ვცდილობ დღესაც რომ მაგ მხარეს არ წავიდეს და ვცდილობ რომ რაღაცნაირად გამოვიწვიო ჩემ თავში, როგორც მსახიობში, ის განცდა და შეგრძნება დაახლოებით რაც შეიძლებოდა ამ ქალს იქ ეგრძნო იმ მომენტში. ადრე. ეს მინდორი. ეს მინდორი ოფისტრას. ეს მინდორი ადრე ოფისტრას დანახული იყო და აინა სულ სხვა მხრიდან შეხედა ამ გოგომ ამ ველსაც და ამ ყველაფერს სხვა მხრიდან უყურებდა, როცა იყო 13 წლის და სულ სხვა მხრიდან დაინახა ახლა და ყველაფერი ამოყირავებული იყო და ყველაფერი სხვანაირად და რაღაც ესეთი ნახატი მაქვს დალაგებული ტვინში და ეს მდგომარეობა ჩემთვის ეს არის მეხმარება ძალიან. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთულია კი, მაგრამ ეს სირთულე საინტერესოც არის, როგორც ყოველთვის ყველანაირი სირთულე. არ გამოყვანა. იცი, თვალები გადიდებული ჰქონდა. ხო, დება მართლა. ზაურა სად არის? სარდაფში კასტრისთვის არ არის. მარტო რა უნდა ქნა? შენ რა უნდა? შენ? აა, გასავალ. წავედი მე მევთქვი. ისე თქვი თითქოს სული არ მიდიოდა. მცქნა? მართლა არ ვიცი რა ვქნა.
არაფერი მარტო წავა. ყელში ბურთი გამეჭირე. არ უნდა გვეტირა. ეხლა არ უნდა გვეტირა, არც ერთს არ უნდა გვეტირა. მეც და პრინციპში მთელ შემოქმედების ჯგუფსაც გვაქვს სურვილი, რომ ამ სპექტაკლით ჩავაკითხოთ რეგიონებს და ჩავაკითხოთ იმ ადამიანებს, ვისაც რეალურად ყვებით ამ ამბებს, იმიტომ რომ სურათს მაწუხებს არის, რომ ეს ქართული თეატრი თითქოს დისტანცირებულია პრობლემებიდან და იმ ეპიცენტრებიდან, სადაც მართლა ხდება პრობლემა. ანუ ეხლა ჩვენ თუ თბილისში ვილაპარაკებთ ოკუპირებულ რეგიონებზე პირობითად, ხო? ეს დარჩება თბილისში ნალაპარაკებ ამბებად, მაგრამ თუ ჩვენ მართლა ჩავაკითხავთ ამ ადამიანებს და ეს მავთუხლართები, რომელსაც მაყურებელს ვახვედრებთ, ჩანაცვლდება ნამდვილი მავთუხლართებით, რომელიც თქვა სამწუხაროდ ბევრია ქართულ სოფლებში, მაშინ ჩავთვლი, რომ გარკვეული სოციალური აქტივები შეიძლება სპექტაკლმა, ანუ გააკეთა რაღაც აქტივიზმის კუთხით. რაღაც მინიმალური სამოქალაქო ვალი მსახიობებმა და ჩვენ დანარჩენებმა შევასრულეთ. რამე ჭირდადი ხარ ხალხი? მკვდარია ხელში. ეგრე ჩვენს ვიცით. არ არის ჩვენი მკვდარი. ჩვენი არ არის, მაგრამ თებრო თქვა, ძიმეთ სუნთქავდა. არა. ვისიც არ უნდა ყოფილიყო მკვდარს მიწავნო. ნახე? ნახე მე. არა, მე ვერ ვიყარები, მიწანი ვაყარე მარტო. ეგეც კარგია. ჩვენც ვერ მივეყარა. რა ჭირდა ხალხი? იმათ მკვდარს მიწა არ უნდა იყოს. მკვდარია. რომ მოკვდები, იმათი ჩვენი აღარ არსებობს. ნიჩაბი არ იყო. არ შემოუხედავს, არ ჩვენთვის, არ ძიმათთვის. სწრაფად გავშვა.